ვაჟებთან სანთლის დანთების ტრადიცია ახალია, მისი უწმინდესობის მიერ იქნა შემოღებული და ამ ტრადიციას აქვს თავისი ლოგიკა, რომ როგორც თავის დროზე ქრისტეს შობისას 2000 წლის წინ არ მოიძებნა მისთვის არც ერთი ადგილი, არც სასტუმროში, არც ოჯახში და ბეთლემში, მღვიმეში გამოქვაბულში დაიბადა იგი. დღეს ჩვენ ჩვენი ამ მცირე ქმედებით სანთელს ვანთებთ რა ჩვენი სახლების სარკმლებზე, ჩვენ ღმერთს ვუცხადებთ იმას, რომ აი ჩვენ სახლებში არის შენი ადგილი. და ჩვენ გელით და შემოდი და იშვი ჩვენთან, ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს გულებში, ჩვენს ოჯახებში და ჩვენ ღია ვართ შენს მისაღებად. მისი უწმინდესობის მიერ შემოღებული ეს ლამაზი ტრადიცია იმდენად გავრცელდა და ისეთი საერთო სახალხო გახდა, რომ სხვა ქვეყნებშიც კი დაიწყეს ამისი გადაღება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ერთ-ერთი ახალი ტრადიციაა ჩვენი ქართული, რომელსაც თანდათანობით იზიარებენ სხვა ქრისტიანებიც.